მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2G და დღეს ამ ვიდეოში თქვენ ნახავთ მედუზას ტესტს, როგორც უკვე ნახეთ. ირაკლია ჩვენთან ერთად. Hello ირაკლი. და ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო იმ ვიდეოზე ლაიქებისთვის. ამ ეტაპისთვის 2500 ლაიქზე მეტი აქვს და ეს ძალიან დიდ რამეს ნიშნავს. და იმედია რომ ასე გაგრძელდება კიდევ სხვა ვიდეოებსაც ექნება ლაიქები, ამ ვიდეოსაც ექნება ლაიქები, ვაიმე. და კომენტარებით მოგწონთ თუ არა. ვაიმე, ბიჭო რა. შენი მედუზა, უნდა დავიჭირო, გიო, უნდა დავიკლა მოშტზე, გიო. ვაიმე, ბიჭო, ნახე რა, кай სკინი არის, იმენა საშინელება. ე. ირა. დაისაჯე ამისთვის. და დალაიქეთ მეგობრებო, იქნება ავიდე 2000 ლაიქსი ამ ვიდეოზეც. მეგობრებო, დალაიქეთ, თუ ლაიქები შეგეძლოთ, ანუ იმას ვიზავთ დრაგოლორის ფონში, ვიჩალიჩეთ. დრაგოლორზე ვიჩალიჩეთ. რა პრობლემა? პრობლემა არის გიო, ჩვენ შორის. არაფერი. გასაკეთე გიო. და 2:1-ია. აქ ვერ ახვდებით, ბიჭო? აუ, ეხლა უკეცია, გიო. 2:1-ია. შეხოთეშორის მეგობრებო, ვისაც არ გაქვთ ნანახი, ჩვენი AWP-ების დაპირისპირებაში გავიმარჯვე მე და ეს არის შემდეგი დაპირისპირება, რომელშიც 2:2 არის ამ მომენტისთვის და იმ ვიდეოსაც დავლინკავ აღწერაში და უყურეთ, ვისაც არ გაქვთ ნანახი, ვისაც ნანახი გაქვთ ახლიდან უყურეთ მეგობრებო. ვიცი დაგილაიქები და აი. ხო, აუცილებლად მეგობრებო და გავაგზელებთ კულაო. ხო, მეპის ლინკიც აღწერაში იქნება შეძლების დაგვარად, ირაკლი. სათხარ მემაღლავარ გიო. ნახე სადაც ის ეს ბიჭო. ვაიმე! მაგრამ დაგიო. ხათაო. გელი მოგელი გიო. 3-2-ს ვაგებთ. მუ. არა, უშავ რაღაც. შენ კამბექს გააკეთებ. კამბექს გააკეთებ გიო. ოპა. როგორ მოძრაობ ნახე და ნახე ბანანები მაღლა ბიჭო. ხო, ვიცი ბანანები. ო ნახე ბიჭო, მართალია ველვონია რა. $600 იღირს სადღაც Steam-ზე. მაგრამ აი ესეთი მაგარი სკილია მაინც. აუ რაღაც საპირე შეიძლება. ვიცი შენ ზაკრული გეკმები გიო. მაგრამ აი საშინელება ვაიმე. ბაკარი, შენ ღარძმა. აა და გაგარო. არა, არ მომხვედრია. არა და გაგარო, გიო. არა, არ მომხვედრია. არა ღმერთო. ანუ ვაფშე არ მომხვედრია. ვაიმე, ერთი დამრჩანო. ერთი 84 და 4-3 ვიგებ და მოდი ვნახოთ როგორი თამაში იქნება. სათხარ ირაკლი, სათ. ხო არ გადა. 4-3. გიო. 4-3 და დაალაიქეთ, ძვირფასო მეგობრებო. არა, არა, არ დამსკამო, ერთხელს მოგაგებინებ. არა, გთხო. უნდა მომეკალი. აქაც უნდა მომეკალი. ვაღიაროთ. ვიხარ დაქს გამომეთ რა. არა, ვერ ღირსები მაგას. 5-5 ძვირფასო მეგობრებო. და სხვათაშორის მე და ირაკლის დაპირისპირებები არ შეგვიწყვეტავს და შემდეგ ვიდეოსაც გადავიღებთ. უბრალოდ რითი გადავიღოთ მაგაზე ვფიქრობთ. ეს რა არის? ბანანა ყოფი. ვაიმე. აი, ზუსტად დაგვიწეროს და ბაზარი არა. და კომენტარებით, ბიჭო, რითი უფრო საინტერესო იქნება? აა, ცდა. ცდა და დაი. არა, გთხო. დაწინა, უ და ირაკლი გეიმერი. ბატონი, მედუზა. ვაი, ბაიონეტი გამოვარდა, ბიჭო. სხვა რამე არ გაგვარდეს ირაკლი. გაბენის ძალას ფიცავარ და გაბენს ფიცავარ მე. თან ახლა ისე დაიძაბა. გაბენმა მიკბინა ხელზე.
სამი ნაკერი. სამი ნაკერი დამატა. GG. სამი ნაკერი გაქვს. ანუ გაბეს კამავდი გაიგე და გაბეს კამავდა თვითონ და თვითონ დაისკამა კი არა და შემომიღრინა ეგრევე გაბენო რა ბიჭო ხომშდობა არის არა ღმერთ სამი ნახა მოდი მოდი აი გი დაბლა რა ვარცმა ეხლა მე მატარგელოდებოდი მაგრამ ბიჭო დანა გადააგდო ხო არ გადა ბიჭო ირაკლი გეხვეწები არ მომკლა არ მომკლა მოდი ერთი წუთი მოდიე დანით გეხვეწები ანუ მოდი ერთი წუთი რა ნახე დანაგდია ბიჭო ხედა ხო არ გადა მიდი აიღე აბა არ მომკლა მიმიტყვა შემიტყვა ბაზაზე ხატა შემიტყვა ნახე მეგობრებო კაი თუ ძის მე არ ამენდობე არა ღმერთო ხა იძულებული გამხადე რომ თუ ძი დაგიძახო იძულებული გამხადე მე ეტყარ აღმერთ თუ ძის მე ძახისო დაგიძახე მაგას ვიზა იძულებული სოცახტი ადამიან სოთხარ ღმერთო არა გეხვეწები გემუდარები ფორკე ფორკე მი ამორ ფორკე მი კორასონ მი კორასონ მი აკლისონ ნახოთ მეგობრებო 8 7 ვიგებ პირველი ხელი მე ძალიანები გიოდა ახლა მე ეს ფაქტი არ მომწონს აუ აქ ნახეთ ბიჭო რა მაგარი დანა არის პროსტა რა არა მოვდუნდი რაღაცე მედუზა მოვდუნდი და ნახოთ რა იქნება მედუზა მას ეცხი რა არა როგორ დახტო ნახე არა შეცდომა არ გაპატიე პორკე კორასონ ოკეი არა უშავებია გო აუ რა ლამერი ვარ. ოიცი ესე თუ ზარპატიო, გიო. ხო რა, კარმა რა. ზაკრული გეგმა, მეგობრებო. კენარიც თიქვის რა გეგმა. ჯეთოჯის გეგმა. ზაკრული გეგმა, დაისახა ირაკლი, მოძრაობს. ოიმე მერტო. სათხარ გიო, სათხარ მოკე. აშენ ზებრაში როგორ უნდა ვიყო? დარინ გიპარებოდი? საიდან მეპარებოდა ნახე პროსტა. პროსტა დარინ საიდან მეპარებოდა, ბიჭო. აი რა იცოდი რა მანდ გამოვიდოდი? არ ვიცოდი. ოპა. ჩეთერი ხარ გიო რა. აი მის ბრძანებელი კი არა და. ეხლა ჩეთების ბრძანებელი ვარ. იო. სასტავი და ლაიქით, სასტავი და დააკომენტარეთ რა ფიქრობთ. აუ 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 არა რატო დამასწარი რატო რატო ფორკე მი ამორ მი კორასონ 12 ქინავ გიო გიო აა კარგი და ვეღარ გარხვევი სიო ანუ შანსი არა გაქ დარწმუნებული ხარ აა აგიტარა ეგრევე ბიჭო გაგიტარა იო ომაი გად Oh my god. Oh my god. Okay, Opa. okay. No problem. Okay, my friend. No problem, bro. Ара, гмерт даминаха шимамчния. Дайхия да гаганадгура да. Ай, раз дахтеви, раз дахтеви. Ай, раз дахтеви хат. Марта 12 ზემ პინოს. Let's go my brother. Иракли თამაშობს ძალიან დიდი სიფრთხილი. უნდა დავსაჯოთ. სიზმარში ნახე გიო. Oh my god. რა თამინახე რა ხოხტი გიო? ვირა, ბაქედან ვაფშე როგორ ახტიჩ? არა ღმერთ. არასწორი ხარ აი ირაკლი რა. დაიხია და გადაგიარა და გადმო
Arda, bicho. Tausajet. Nice gaqinoa. Ego. Megobrebo, megobrebo. Aru dametka ro baton tu jimeti CS:GO daiqe metki ra. Ara, ra ginto da, bicho ime. Ra, aime. Svatchoris ak shetakhvebulebi vart ro shuvashi ar unda shevidet. Oi, anu gaige sadats var, kho? Ara gmerto bazazia. Цамети, цамети. Схватошорис цамети цифрия, ба рамис гагонებს. Ара, ჯერჯერობით არაფერს ხო ირაკლი? არანაირად კიო? цамети მილიონი დოლარი მინდა. არ გამოვარ კიო, უნდა კრუგი მომდავარ როული. აბა ჰეძმა. რა ჰეძმა? აბა. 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 ძალიან თამამი ვარ. ბიჭო, რაღაცნა, რაღაცნაირად მეთამაშები რა, აი, პროსტა ბოროტულად მეთამაშები რა. ზაკროლი გიქნა მოქს მე იგი. არა, მერტო. ორი ორში გამიტარა. და მე სად მიდიხარ ახლა? გაბენს ვეთვალავე. და სად? აჰა, გასაგები. მერამდენეთ, მერამდენეთ. არა, ღმერთ ბაზას და. ო, ღმერთ. აი, მე რა პატარა თავი აქვს, ბიჭო, ირაკს. არა, გთხო, 15 და 13. შიგ თავში და ეხა მჭირდება ორი ხელის მოგება. 15 13. მამეთ ეხა 12-ზე ვერ გამყინე, მაგრამ ბიჭო, რაღაცნაირად დაიწყო თამაში, ბოროტულად. და კოლეგი ბაზაზია ახლა ის დები. აი, მე ვიცი სადაც არის. კრამეშინი ში არასწორო არა ღმერთო არა ღმერთო არა არა როგორ შემოტრიალდი ცი ბიჭო ხო, არა, მოკლე სასტავი დალაიქეთ აუცილებლად, თუ კიდევ გინდათ ესეთი ვიდეოები და სკინის გატესტები და ასე შემდეგ, რა. მე და ბატონი თუჯი მოხვდოთ ძალიან მაგარ ვიდეოს CS:GO-ში, მეგობრებო, ამას დავტოვებ სიუბრიზად მე. კი ბატონო, აუცილებლად და თქვენც დააკომენტარეთ, რომელი იარაღის და სკინის გატესტვა გინდათ. რომელიც გვაქვს, მეგობრებო. კარგად და მომავალში შეხვედრავით. მეგობრებო, კარგად. ჩაო.